საჯიჯაოს ნომერ პირველ საჯარო სკოლაში მაღალკლასელებთან ჩავატარეთ საინფორმაციო ტიპის შეხვედრა ნაადრ ქორწინებასთან დაკავშირებით. შიდაგან საქმეთა სამინისტროს ხობის რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენელმა მათ მიაწოდა ინფორმაცია, თუ რა ტიპის სასჯელი შეესაბამება ნაადრევი ქორწინების ფაქტს. მსგავსი შეხვედრები არის პრევენცია იმისა, რომ ნაკლები ფაქტი დადგეს ნაადრევი ქორწინების. ხობის მუნიციპალიტეტის მერიდან მოვიდნენ წარმომადგენლები, რომლებაც ბავშვებთან ჩაატარეს შეხვედრა გენდერული თანასწორობის საკითხებზე და ასევე ოჯახში ძალადობის საკითხებზე. მე ვფიქრობ, ეს ძალიან საჭიროა ბავშვებისთვის, რომ კარგად გაიაზრონ არსებული პრობლემა საზოგადოებაში, რომ არ მიიღონ ნაადრევი გადაწყვეტილებები და ვფიქრობ, რომ აი სწორ მიზანს ემსახურება და ბავშვებმაც აი რამაც ძალიან გამახარა იყო ის, რომ მიიღეს ძალიან აქტიური მონაწილეობა. როგორც ჩანს, თვითონაც გათვითცნობიერებულები არიან ამ საკითხში. მიაზრით, ნაადრევი ქორწინება არის მიუღებელი, რადგან როცა ნაადრევად ქორწინდება ადამიანი, მას დროთა განმავლობაში ეცვლება გემოვნება. ანუ ის არის ჯერ ჩამოუყალიბებელი. ამიტომაც ნაადრევი ქორწინება, როგორც გოგოსთვის, ასევე ბიჭისთვისაც უნდა იყოს მიუღებელი. დღეს ჩვენ სკოლაში ჩატარდა საინფორმაციო ტრენინგი თემაზე ნაადრევი ქორწინება. ტრენინგი ჩატარდა კითხვა-პასუხის რეჟიმში და ჩვენი სკოლა მივესალმებით 100 სახის ღონისძიებას, რადგან ეს მოსწავლეების განათლებას ხელს უწყობს და კარგია ჩვენი სამავლო მიზნებისათვის. არა ნაადრევი ქორწინებას.